ყველა. თავს ეხა შევიხარ მომხდარა ყველასა. შაღალ თითლი მაგაზე ხო გეთამაშე ხო და მოვემარხი. ყველაზე ჩემ დღეს ვიკოცნი და ჩამება. ყველაზე ჩემ დღე ვერ მეკოცნი და ყველა. მოგესალმებით, ჩვენ ისევ აქ ვართ და თქვენც ისევ აქ ხართ. პირველ რიგში ისევ მადლობას გეტყვით, რომ გვიყურებთ და ჩვენთან ხართ, გვიხარია და ვაფასებთ. როგორც ხედავთ, დღეს ახალი ბექგრაუნდი გვაქვს. ხო, ნუ გვყავსაც შეიძლება ითქვას, ასე რომ ეგრეა. ესე იგი, ქონექთი გვაქვს ჯითი გარაჟთან და ეს არის სივრცე, სადაც შეგიძლიათ, რომ მოხვიდეთ თქვენს მანქანას, აჩუქოთ ახალი სიცოცხლე. აქ დაგხვდებათ მეგობრული გარემო, პროფესიონალიზმის ვულკანი, რჩქებს და მოკლედ აქ ამონათდება, რა თქმა უნდა, ჯითი გარაჟი და შეგიძლიათ დაუკავშირდეთ, თუ გინდათ, რომ თქვენი მანქანები გამოიყურებოდნენ ესე ლამაზად. და ჩვენ სავ ამ სივრცეს რა მოუხდებოდა თუ არა მამა ფლექსის ახალი ალბომი. მაგრამ ახალ ალბომთან ერთად ერთი ტრეკი დასარეაქტებელი დაგვრჩა და ჯერ იმას მოვუსმენთ და მერე უკვე გადავალთ ალბომზე. რომელსაც ველოდით და მოვიდა. ხო, დავიწყოთ. კლიპი გვაქვს და ვნახოთ. ვუცქიროთ. დავიწყეთ. ჭრარა აქ არც მაგის სიტყვას, ჭრარა აქ არც მაგის კინას. ჭრარა აქ არც მაგის შეგნებას. არა აქ ჭრა ძმა. ძმა მე მასე არ არის ძმა. მოდი მაგაკულების მე დაღმაში ვბინადრობ. ხედვას ფული მოაქვს ჩემმა მტერმა ინატროს. თუ ჩემთან მეგობრობს, მაშინ ლირი იქის დროს. არაფერი არ მახსოვს, მოვატყუე პროკურორს. 13 ბიბი მაღარო, ჩვენთან თავი დახარო. არ მოვიტყუებით, ეს ტრეკი მოსმენილი გვაქვს და ეხლა მინდოდა რომ ავყოლოდი და ასე რომ მე ვცდილობდი რომ ის როლი შემექმნა, რომ აი პირველად ვხედავ. არა, ჩვენ ხო არ ვიტყუები. არა, არ ვიტყუები. ხო, კლიპი გვაქვს. აქ პატარა მსხვერპლშეწირვა გვაქვს სამადლობელი სავარაუდოდ. ხო და რა ვიცი, გისურვებთ, რომ არ გჭირდებოდეთ მსხვერპლშეწირვა, ეგეთი არაფერი მომხდარიყოს თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ თუ მაინც და მაინც მოხდება, იცოდეთ, რომ უნდა გაიღოთ ეგ ყველაფერი. კვეთილი ვიყო შენთვის სწორი გზებით იარო. კალთაში დამიდე თავი ჯიმა რომ მოგიარო. ბიჭები მე მევასება მინდა ბიჭი ვიხმარო. ქუჩა შეწუხდება ჩემთვის ბულკები მომაშორო. რეპერები ხოძე ოჯახი დატოვეს უპურო. ხედვით ნახავთ მილი. თქვენ ამას ვერ ხედავთ, მაგრამ უკან ხედან ის ადამიანები, ვინც მამაფლექს არ უსმენენ და და რა ელით 10 ჩვენც კარგი ტრეკი. შოკი გვაქვს, ისა გვაქვს შოუ აქედან, რო იცოდეთ. ეგ ბიჭი უნდა ვაჩუქოთ, არასდროს არ ვინანო თავი ქუჩას რომ მივანდოთ. I'm so lonely, broken ანგელოზი, შენ თავი მანდე, შენში ჩვენი კოდი და I'm so lonely, ნიღაბს მოაგრის კი ხოდი. მე ვარ ქუჩის პისო, მამულ ჩარჩოებში ვცხოვრობ. არავისთან რეკავ, მაგრამ არ ვარ იგივე ლაინებს. ხო, და სულ მიყავს, yeah. სადღაც რაღაცას რო იქნებ ცოტა ფრთხილად ლომო. ბლოკები შეკარი და ძმა-კაცები მიატოვო. პროჩი ჟიმ-ჟიმი აქ შიში უნდა შთააგონო. როცა მამიკო გასწავლის უნდა გაიგონო. შენი დედა დავაყენო ბიჭო ბოლო ბოლო. ყლეშვილი ყავს შენ ეს ხო იცოდი ქალბატონო. ბოზებს ყოველთვის ახეზე შრატი დაუტოვო. ჩემი ხედვა მაღარო ეს ოკ რომ მოვიპოვო. მე თუ დედას მოუტყნავ რატო გახიოს დრომო. ფლეტო გენერალო ყველა სივრცის დირექტორო. კვალი ავურიო წითელ კუდი მოვიშორო. შუშაზე დავეცი და მიჯერე პროკურორო. ჩემი გჟერა ბოზიშვილი ვიყო. მეტ მას იციან ჩემი გზები ოღრო ჩოღრო. რეპერი ბიჭი ვარ და მე რა უნდა მოვითხოვო. უბრალოდ ვაჟკაცი ვარ მე ვინ უნდა გავაგორო. მოქალაქე ვარ და არაფერი უკანონო. არაფერი პირადული მშვიდად იდიოტო. ცოტა ხანი იზე იმე უნდა. მოდი ვთქვათ, რომ ეხლა აი მოსმენილი რო არის, ხო, ემოციები რაღაც ნაკლებია და ცოტა ისეთია, მაგრამ უნდა დაგვარეაქტებინა, იმიტომ რომ კარგი ტრეკია ძალიან, კლიპი. ხო, ემოციებს ვერ მოვიტანთ ალბათ თქვენამდე, მხოლოდ იმ ემოციებს, რომ ანუ ვბაუნსობთ და მოგვწონს. ხო, და თქვენც იბაუნსეთ რა, რავი, რას ხო რა. აკეთებთ. ჭეშ რო წააქცევ შენ ყლეო უნდა უპატრონო. მე. თოსულ გვერდში იგრძნობი ჩემო დიდებულო. სიბნელეში, სინათლეში ყველგან ვემსახურო. ცოტა ეშმაკი გავაწყო, უნდა მოვიტყუო. ეშმაკმაც დამეხმარა, ეს არ იყო საიდუმლო. ორივესთან ძმაკაცო ბიჭი ვარ სანიმუშო. მოდი მაგაკულებთან სულ ბრანში ვბინადრობ. მოდი მაგაკულებთან ტბაში ვბინადრობ. თუ ხედვას ფული მოაქვს მტერმა ინატრო. მეგობრობა ლირი დასრულდა რიტუალი. ესე იგი, ხო, აი იმენა როგორი კლიპია, იცი, აქეთ რო გაქვს კარგი კლიპი და ის დრეიქის მემე უნდა იყოს რა და რიტუალი. აქეთ. ეგეთია. გავაკეთეთ. ხო. კარგია, თავის ამპლუაშია, ეხა გადავიდეთ, ეს ცოტა ისეთი მდორე იყო, იმიტომ რომ ხო, მოსმენილი გვაქვს. დარეაქტებული გვაქვს, უბრალოდ. ხო. ლაივზეც მოусმინეთ. ასე რომ ახლა გადავიდეთ ალბომზე. ესე იგი 9, ხო, 9 სიმღერაა. ტრეკი. და ორ ნაწილად გავყოფთ მოკლედ და ბუმერანგია ეს ცხოვრება. ვაიმე, იმდენი იძახი სიმღერა სიმღერაო, გადავედი ფანუღებში. მუსიკა. კარგი, დავიწყოთ პირველი. ამას. კლიპი არ გვაქვს მაინც. მაგრამ artwork-ი, მანქანა. შესანიშნავი. იქაც, აქაც, აქაც. დააფასე ხოდი ბიჭო სანამ გვიანია. ხედვა ლამაზია ღმერთო გოგო მკურნალია. შიში არ მეხება როცა გვერდით უფალია. ზოგჯერ სიზმარია შვილო ხედვა უკვდავია. ღმერთმა ყველაფერი კარგად მომცა გარანტია. რა არ მინახია ღმერთო რა არ მინანია. ღმერთის ფავორიტი ჯარისკაცის სიმპათია. ერთი და იგივე ტალახში და მაპატია. ის ხომ მაღალია, ის ხომ მართალია. უფალი ერთადერთი ბიჭო რაც მე გამაჩნია. სახლში პური მომაქვს დილით ყველას გვიხარია. ტოპზე არ ვარ შვილო იქ ვარ სადაც ოჯახია. ბიჭუნა არ ვარ და მაგ მამაკაცის ვიბრაცია. აი ეგ დიდი ჩართვა უნდა გავაკეთო რა. მოკლედ, ესე იგი, ჯერ ის ერთი ჩემი ქართulis მოსწავლების ხსოვნა არ დავიწყება იყოს. ადამიანის განვითარების შკალა და არის როგორი. პირველი რო იბადება ადამიანი არის ბავშვი, უყვარს მხოლოდ საკუთარი თავი. ნუ დედასთან მიჯაჭვულობა და რაღაცები კი აქვს, მაგრამ საკუთარ თავზე მეტად მაინც არავინ არ უყვარს. მერე რო იზრდება რაღაც ეტაპზე უყვარს ოჯახი, ხო? იმის იქით ჯერ ვერ ხედავს. მერე უყვარს ქვეყანა. ღმერთი ყველაფერს მიყვება თან, ეგ არ არის. და ბოლოს, ბოლო განვითარების ეტაპი რაც არის, არის ჩემი აზრით ეს ჩემი შექმნილი შკალა. ჩემი აზრით ბოლო ეტაპი არის. მათ ხო, შენ უბრალოდ გეკონტაქტები რა. ჰა, კი. რა იყო, რა ზურგი მაგციე, ქალო, არ მინდა, პოქა თქვენ გეტყვით. ხო და ეს რა ქვია, ბოლო არის, როცა გიყვარს ყველაფერი. გარემო, ცხოველები, ადამიანები, არ აქვს მნიშვნელობა კანის ფერს, რასას და ასე შემდეგ არაფერს და ეგ არის განვითარების ბოლო ეტაპი ჩემი აზრით. და რავი, ვიყოთ, მივიდეთ მაგ ეტაპამდე, რომ ყველას გვიყვარდეს ყველაფერი აბსოლუტურად რაც არის სამყაროში. კი, აუცილებლად ეგრე უნდა იყოს. ხო, მაგრამ რწმენა არ უნდა დავკარგოთ. არასდროს. გვინახია ღმერთო რა არ გვინანია. გული გატეხილი შევეჩვიე რა ხანია. მახსოვს ვინ ვარ ბავშვი ჩემში ისევ ცოცხალია. ბავშვი ამაყია მოусმინე ალალია. ბავშვის კითხვები ვისმინე ყველამ დამაბნია. ასოსთან რაღაცა ბრწყინავ და გუჭის ქამარია. არა და მახსოვს. აუ, კაცი ხარ რეებს ბაზრობს, იმენა სულ მინდა რომ სიმზნეები ჩავყარო. კიდე გისურვებთ, რომ ყველა ბავშვობის ტრავმა გაგენულებინოთ და ყველა ის ნატვრა, სურვილი, თუნდაც იყოს სულელური სურვილი, რაც ბავშვობაში აიხდინოთ ახლა ამ მდგომარეობით და მერე უფრო კარგად იგრძნობთ თავს. არის თუ არა მის? დატესტილია. რატო არ მითხარი კი იანა დეიდა? კი, იანა დეიდა, ეგრეა. ებე ინტერნეტ ტბილი პური გვიჭამია. ბოსებს წერდი მახსოვს ეს დღეები მინატრია. ყველას უყვარს კაცი როცა სახლში მომტანია. ღმერთმა მომიარა ჩემთვის მტრებით შეარჩია. რაღაც მომიქნია ეს მუტელი ლაჩარია. დედა თქვენი სტრაკის ხორცი ჩემთვის სიაფია. ოჯახში ბოზური მიდგომის წესი ადათია. ზურგიდან დამტმელი ბოზების ველი დინასტია. დედები ბიძური თქვენი ამ კიდე ინფექცია. უფალმა მარი და მე ცუდი ჩემი დარაჯია. ცახეში ვტენე შნირებს ქონდა სწრაფი რეაქცია. თქვენ დედებზე ვფიქრობ შემომიტევს ნოსტალგია. კამათელს ვაგორებ ეს ცხოვრება ხო თამაშია. მოხუმარე მამათა რეჟიმის ეტაპია. ბევრ რეპერს ბავშვობიდან გაუკეთეს კასტრაცია. კაი ფლოუ გააგდო შენ. Punchline. კომენტარებში შეგიძლიათ დაწეროთ თუ ვინმე გახსენდებათ. ვინ? უნდა გახსენდეს. რეპერები. ანუ რეპერები. არაფერ უხარია ლაიფში უტრაკო და ბიძე დიდი ფანტაზია. მწრად ვერ აღვიქვამ ჩემამდე ბევრის ნახმარია. ვინც არ რეპავს ლოცვას ისმენ და ჩვენზე ჭკვიანია. გონია კონტროლოს ტრეკზე. ხო, ყველამ არ უნდა გარეპოს, ზოგმა უბრალოდ უნდა უსმინოს. ესე უფრო ჭკვიანური ხოდია. ეს სამახსოვროდ. ფილტრაცია ჩემი მუჭი ხოძე ეჭვი არადროს შეპარვია. გავდისეთ ახლა ვინმე? არა, რავი, ზოგადი მოწოდება გავაკეთე. აა, კაი. კაცი ძირში ეგდო როგორც ფეკალია. ქუჩას გაეცინა ეს ნანახი თეატრია. ქუჩა მოათრია, ქუჩამ სადათრია, ქუჩას შეელია, ქუჩამ აპატია, ქუჩაში სტუმარია. წრევია ხოლ ძმა, როგორც წესი არასდროს შეწყვიტო ფულის თვლა. ყრეზე ტატუ დიდი წონა მონათლული ვარ. ერთხელ ყური მიგდო იმის მერე შემჯდა. ტრეკზე ვაჟკაცი ადგილზე საქმე ვერ ქნა. ოქროს მძიმე კისერი მათ კინა შემცა. ზოგი ისე მოიტყნება გამოუღებლად. ხო, მძიმეა და ძალიან ბევრი ის არის, ძალიან ბევრს ლაპარაკობს. ანუ გვიყვება რაღაცას. რავი, მოусმინეთ გამგები გაიგებს. მაგრამ მაინც ისევ იგივეა, ანუ როგორ რაღაცებს გვიყვება და მაინც ის რო ქვია, ბითი რო საბაუნსოა, ეგ ცოტა პარადოქსულია ხოლმე. მაგრამ ოკეია. გადავიდეთ. ცოტა ჰონორარზე რატო დგები ბეიბი? ფონდის გამო ტრაკს არადო ლოკავ ბეიბი. პოზიციის გამო ტრაკსაც მისცემ ბეიბი. რატო სველდები მოდელები ჩემ ოდიო? მამა მუფასა მაცვია შავ მუფანი. ამ წიგნების ლაპარაკია ჩემთვის ფანი. მოვლილი და სულ მიბწყინავს ჩემი კანი. მოიცა კლუბში შევალი ეს მოიცა? ინგლისურ კილოს გვიმარიაჟებს. შეგვიძლია. იყოს. ჩემი ჯარი. აჰა რა ისე რა ის ხანა ჩემი ჟამი. მეფედრონი ბრ ჟილეტი და ბრ ხელი ხელში ბრ ბიფ მერე წყალი. პრობი 525 4 4 გრამი. ყრებზე ჩემი კლანი კისერზე მაქვს ჩემი შარმი. ეს შარმია თესვა ვერ მოხვალ აქამდე. რიტუალზე ვდგევარ სულ ტასაობს სუფთა მალი. კაი ტიპი ხარ, მაგრამ შენ თვალი გეცა, ბეიბ. მხოლოდ მიწას უყუროს ჩემია ზეცა, ე? ნახვები არ გვაქვს, მაგრამ ჰონორარი, ე? ე? მართლა მუღამი და მე კარგად სვეჩი, ე? ე? მაგარონ, მაგარონ, მაგარონი აუ, ხო, ნინა, შენ არ მოგვიგდე ის. შეგ ყოჩა. მაგარონ, მაგარონ, მაგარონი, რენო, მაგარონი. ნების გარეშე ნახეს და ვიღაცამ ჩაიჯვა. ყველაფერი ყლეზე, როცა გვიყვარს გარისკვა. შენ მაინც ყლე იქნები, რაც არ უნდა ჩაიცვა. ქალთა გავაშიშლე, ის თავისი ჩამიჯდა. თითქოს დრაკი ვიყო, ყველას უნდა გასინჯვა. ასო ექავება ტილი თავზე დაისვა. დღეს ქუჩაში გავედი, ხელი უნდა გამიშვა. ბავშვობიდან ნიჭი მაქვს, თვალები წაკითხვა. ცეცხლთან თამაში მინიმუმ ერთხელ დაიცვა. სიმართლე მწარეა, ეს არა, მე სხვა რაღაცის თქო მინდოდა. თვალები არასდროს არ ტყვეიან, ჩიკო. ბიჭო, ეს არ არის რითმა, ხო? ეს არის ბიტზე რამსი. აი ეგ არის. მე მგონი ნიტა ყველა ტრეკი ეგეთია? აა ჩემი ჯირიმე შევედე რაფერი, მე მგონა იგივე რიტმში დავამთავრებდი. ეჰეი მამა მუფასა მაცვია შავ მუფანი. ბოზების ლაპარაკია ჩემთვის ფანი. აგე. ხო, ისევ ბევრს გველაპარაკება. გვეფლექსავება. კარგია. ანუ ჩვენ ალბომზე მე პირადად მითხრა რამოდენიმე ადამიანმა, რომ უფრო მეტს ელოდა, ანუ მოლოდინი მეტი იყო და ეს ცოტა არის და ეხლა ვამოწმებთ და ჯერჯერობით. ჯერჯერობით ჩვენურად ვართ, კარგად ვართ, არაფერი გვიჭირს. აი, კაია, რაც კაია, კაია. გადავიდეთ შემდეგზე და ეს იქნება ბოლო ამ ეპიზოდში. არა, კიდე ერთი. ხო. ერთი ცალი. მოვა ის დრო, როცა ფასიანი YouTube-ი გვექნება და რეკლამები აღარ იქნება. გაგვადიდებ. ჩემ საქმეს აკვირდება ანგელოზის თვალი, ბიჭო ზურგზე დამაქვს მე იმ ბოზი, არა კაცის კვალი. შიგნიდან სუფთა, მაგრამ ნიღაბია მყრალი, შვილო, ამდენი ნებები ეს ყველა ჩემი ბრალი. ხმოი, მაგრამ მახსოვს რო ვიყავი კრავი, პატარა ფარაში ვიყავ, მყავდა ჩემი ხედვის კლანი. ბავშვობიდან ვიცი მძიმე არის ჯვარი, ბიჭო ცხოვრება სწრაფია და აქვს ძალიან დიდი ძრავი. მე ტალღა ვიყავ როგორ მეყო. რანაირად არის ეს ესე ტრეკი ჩხუბობს და არა, ანუ მელოდია. მელოდია ხო აი. აი ეს აღარ შენ თუ ამაზე ჩილავ რა ვიმე რა გითხრა. ამ ფლექსის მსმენელები ესე ვჩილავთ. არა. მისტერ მომენტში ვცხოვრობ, არ მქონდა ზღვარი. მე არ მქონდა ფიცი, მე არ მყავდა ქალი. სულისველი კუჭი სავსე ლირიკებით მშრალი. მახსოვს არ მეყოდა ვყლაპე 10 ცალი. ღმერთს გისურვებთ ყველას გეპოვნოთ თქვენი ერთი ცალი. თან გაურითმე. ეგრეა. მე ვარ მისი ერთი ცალი. ღმერთმა მითხრა ცოდვა არის გუჩის მანი, მაგრამ როცა დავიბადე უკვე ცოდვილი ვიყავი. დავიბადე 3 წუთი ვიყავ მკვდარი. დედა 3 წუთი ცვეთში ვეგონე მეგვამი. ვაცხობდი რაღაცას მე არ ვიყავი ჩქარი. ბავშვობიდან ჩემ თავს მე გავუღე კარი, ბიჭო. მე ვაჭამე ლუქმა მე მივეცი ლარი. კედლებზე ნატეხები როგორც გულზე ბზარი. ბავშვობიდან თავზე დავიდე მეუბნის რკალი. ქუჩაში ვიყავი მახსოვს მუდამ კარგი დარი. იმუნიტეტი ვერ მომკლავს მე ქუჩის შხამი. მყარად დავდივარ ბევრს უყვარს ჩემი თავი. პირველი ჰონორარი იყო ბაირამი. ღამით ხათან დავტოვე მე. აი ამას ვიძახდით. რას? რაღაცას იღებ, რაღაცა უნდა გასცე. გასცე, ხო. აუცილებლად. ეგ არ უნდა დაკარგო ეგ. რა ქვია მაგას? ბალანსი. წყალი. მამი. იცი რა არის, ანუ კარგი ტრეკებია სულ მთელი რიგი და რაღაცეებია, მაგრამ ცოტა ისეთია, ანუ აი მაშინ თუ ჩაშლი, აი ძალიან უნდა ჩაშალო რა და ეგრე ძალიან არ ჩავშლით. წაიღებ, ხო, ეს ჩვენს გონებაში ვიზამთ ჩვენთვის. თქვენც თქვენთვის გენით. ჩვენ საძირკველს მოგცემთ მხოლოდ. მეოთხე, მეხუთე. ფოთიში, ფოთიში. მე და შენ ოპა! Forever. ეს ლოცვა ჩართე როცა წახვალ შოპინგზე. დაუყურებ ფასებს baby მინდა მოთუნდე. მე ვარ შაქრი მამა baby შენი მანი მე. კორუფცია. რეპერული მანი ყველაფერზე ვიზრუნე. რისკიანი ბიჭი ბევრი რამე გავბედე. ნაიარევი მიხდება წმინდა სხეულზე. მე ნუ მაბრალებ, ნიღაბს ვატარებ, ჩარტებს ვატარებ, თემებს ვატარებ, გოგოს ვატარებ, მოვიმარაგე. თუ არ მისმენს მე შევხდები ლოცვას გადავდებ. მაბრალებ, წავაგებ, მაინც ვანათებ. ერთხელ დაიბადა ბიჭი ხელს ნუ აფარებ. წვერში ჩავაგდებ, ესე ვაწვალებ. თავს თუ ვიკავებ, ვიცი მერე ვინ ანებ. ტკივილს მივიღებ და წყევლას თბილად გადავდებ. ხედვას ვამზადებ და ვუდუს ბიჭო ვაჯამებ. ჯუჯუ მამაფლე ანგელოზები 13 ის ხედვა ცაშია მე ხმელეთზე რომ მივაკნე. მახსოვს მარტო ვიყავ ბიჭო არავინ არ იყო გვერდზე. მუშაობდი მზეზე ჩემ დაპყრობილ ველზე როცა ტახტზე. მეჩვენება თუ რაღაცაზე გულნატკენია თითქოს. რაღაცა ძალიან იმას შვება, რა ქვია, ძალიან ბევრი ლაინია ისეთი, რომ აი მარტო ვიყავი, ანუ მაგაზე ხაზგასმით და რაღაცები. ხო, ეგ ორგვარად, ორნაირად შეიძლება გავიგოთ. ხო, ეგრე ყველაფერი რომ ანუ ოკეი, მარტო რო ვიყავი და ახლა ესეთი მაგარი ვარ და არა ხო, მაგრამ ანუ სხვა ლაინებთან თანხვედრაში გამოდის ეგრე თორე, ეგრე ცალკე ხო. მე მიგვატოვა? ანუ მიგვატოვა რა გვერდში არ დაგვიდგა? მე მასე ვფიქრობ. არ არის გამორიცხული არა დეიტა. არის თუ არა მასზე? არის. მე კი სულ ვედეგი ფეხზე. არავინ არ მყავდა გვერდით არც საჭმელი თევზზე. მერტმა სადღაც დამსაჯარო ტრეკი ვწერე მტრებზე. ბევრი კაცი ცუდი დღე ტალახივით მაგ ხელზე. იმ დღის მერე მართლა მხოლოდ ფიქრები მაქვს ღმერთზე. ისე აი ეს რეპსაც მღერის ეხა აი საჭმელი მქონდა თეფში და რაღაცები. ეგ ხო განვითარებას ჩემი აზრით ძალიან უწყობს ხელს ზოგადად პიროვნულ განვითარებას, იმიტომ რომ თუ არ გინახავს ჭირი, ვერ დააფასებ ლხინს. ეს ახლა მოვიგონე. ჩაიწერეთ. საზეპირო 2 ამ რეაქტში. ხო ეგრეა. ეგრეა, ანადეი. ამას აღარ ვიტყვი ხოლმე ნოშ და ის ძველი ვიდეოდან დაადე, ხო? ანადეიდა. ფიქრები მაქვს შვილზე, პეპები ფრინავს ქებზე. თავს მივეცი სიტყვა, როცა მე ვიდექი ფსკერზე. ნიღაბმა არ დამტოვა, ის მუდამ იყო გვერდზე. ის მუდამ იყო სახეზე, ხურდება სწორ გზებზე. მუშაობდი მზეზე, ჩემ დაპყრობილ ველზე. Baby მე და შენ, სვეტში forever. ეს ტრეკი ჩართე, როცა წახვალ შოპინგზე, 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 შოპინგზე. ნუ, კაი შოპინგი კარგია. ეხა ეს ხუთი ტრეკი რო შევაჯამოთ. ანუ სადღაც იცი როგორი მომენტი არის, ვხვდები ეხა მაგას შენ რაც თქვი, აი რატო ამბობდნენ მაგას რა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ლაპარაკია, აი ის არის როგორია, იცი როგორ ავხსნა. აი მთლად საბავშვო არ არის რა, მოსასმენია. ეს კი ემოცია მოაქვს, ანუ ჩემთან მოაქვს. ხო და მე მგონია რომ აი ანუ მამაფლექსის აი ისეთი მსმენელები, აი ლაიტ მსმენელები, ვისთვის შეიძლება რომ აი ნამდვილი მსმენელებისთვის აი ცოტა მიკვირს ეს ალბომი რატო არის ცუდი. ანუ ჯერჯერობით. ოთხ ტრეკში. ხო, ცოტა მძიმეა, ისეთი ბევრი storytelling-ია რაღაცები და მაგიტო ალბათ. დაგემშვიდობებით ახლა, ამით დავასრულებთ. ე ქულები! დღეს იმენა ქულებს არ ვწერ, ქულები ხო ჩვენია და რასაც გვინდა იმას ვუზობთ. ხო იცით რეებსაც დავწერთ, აზრი არა აქვს და ბოლოს, ანუ უსასრულობაში და ცამდე და რაღაცა. ალბომის მეორე ნაწილსაც ხო დავარეაქტებთ და მანდ უკვე დავწერთ საბოლოოდ ალბომის ქულას. ხო, ეგრე ჯობს. აგე გენაცვალე, ეგ. ხო ეგრეა, ანა. ეგრეა ქრისტი დეიდა. თუ მე ქრისტე დიშვილო უნდა გითხრა თუ რომ უნდა გითხრა. კარგი, გემშვიდობებით, გკოცნით, გვიყვარხართ. დაელოდეთ შემდეგ ეპიზოდს.